კარგ ღვინოს, ისევე როგორც ადამიანს თავისი სამშობლო აქვს. უკვე 8000 წელია ღვინო ჩვენი კულტურის განუყოფელი ნაწილია. მისი ისტორია სათავეს ნეოლითის ხანაში იღებს და ამის დამადასტურებელი ფაქტები ყველაზე ცხადად საქართველოში გამოჩნდა. ქვემო ქართლის ტერიტორიაზე არქეოლოგიური გათხრების დროს ყურძნის წიპწები აღმოაჩინეს, რომელიც ძველი წელთაღრიცხვის 6-10 წლეულს განეკუთვნება და ნეოლითურ პერიოდს მოიცავს. განახლებული გათხრების შედეგად კი 2006-2007 წლებში გაჭრილ გორის ნამოსახლარზე ნეოლითის პერიოდის კიდევ რამდენიმე წიპწას მიაგნეს. ნამოსახლარზე ასევე აღმოაჩინეს თიხის ჭურჭლის რამდენიმე ფრაგმენტი, რომლის ქიმიური ანალიზის შედეგად მასზე ღვინის კვალის არსებობა დადასტურდა. ამ აღმოჩენებმა ცხადყო, რომ ადამიანისა და ვაზის ურთიერთობა ძველი წელთაღრიცხვის 6-10 წლეულიდან დაიწყო და რომ საქართველოს ტერიტორიაზე არა მხოლოდ პირველი კულტურული ვაზი, არამედ ღვინის პირველი ნაშთებიც გვხვდება. აღსანიშნავია ძველი წელთაღრიცხვის 3-4 ათწლეულებით დათარიღებული თრიალეთის კულტურა, სადაც ღვინის უნიკალური თასები, დოქები და სხვა სახის ჭურჭელი აღმოჩენილი. ზუსტად არავინ იცის, როგორი იყო პირველი ღვინო. თუმცა დაახლოებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს იყო აუცილებლად წითელი, დაბალალკოჰოლიანი, ღრიე, სპონტანური, სწრაფი დუღილის შედეგად მიღებული სითხე. დროთა განმავლობაში დაიხვეწა ღვინის დასაყენებელი ჭურჭელი, ტემპერატურისა და დუღილის კონტროლის ტექნიკა და შენახვის ხერხები. გარკვეული პერიოდის შემდეგ კი ჩვენმა წინაპრებმა დაახლოებით ისეთი ღვინის დაყენება დაიწყეს, როგორცაც დღეს ჩვენ ვსვამთ.